Batumshi Svishevskis kuchaze samkhedro dasakhlebashi mtskhovrebi Lortkipanidzebis ojaqs dges gamosakhleba emukreba Lortkipanidzeb sesxi kerzo pirisgan aktaghebuli da tanghizdrouli gadaughtelobis gamo dges msesxebeli politsiis tanghlebit gamosakhlebi daemukra tumtsa ojaqma sakhli ar datova da tsinaamdegoba gauzia amis shendeg mkharebis sesxis gadavadebaze shetakhnden mskavsi problemis tsinashe Svishevskis kuchaze mtskhovrebi ramdenime ojaqi dgas isini mosakhleobis datoebas ar gegmaven da imits gamotkvame rom parlamenti mats sakitxs ganikhilas da dadebitat gadaqvats ipotekarebis problemas dges ადამიანის უფლება დამცველი თამაზ ბაკურიძე გამოეხმაურა მას შესაბამის უწყებებს მოუწოდა ოჯახების პრობლემები დროულად დაინტერესდნენ და ამ წუთებში გამოსახლების მიზნით საპატრულო პოლიციის თანამშრომლები სელიმ ხიმშიაშვილის 51-ში მცხოვრებ რევიშვილების ოჯახშიც მივიდნენ რითი დასრულდება პროცესი მათთვის გადამყები ჯგუფი ადგილზე მუშაობს მასალას მომდევნო გამოშვებაში შემოგთავაზებთ არის დაპირებები არის რაღაცას მიხტევები მაგრამ ამ ევახშეებზე ერთად ერთი რაღაცა პატარა მოითვინ ამდენი თუ ითვინენ ცოტათი მაინც მოითვინონ კიდევ მოითვინონ და თუ თანხები უნდებიან დაუბრუნდებიან თუ სახლები უნდებიან არ დაუბრუნდება არცეთი სახლი თანხა თუ უნდებიან დაუბრუნდებიან ჩვენ მინდა ხელისუფლება გავაფრთხილოთ რომ ყველგან სანამ სადაც დაიგეგმება ვინმეს გამოსახლება აი შეხვდება ხალხის და მშვიდობიანი მოსახლეობის პროტესტი და თუ ეს პრობლემა არ გადაწყდება მერწმუნეთ რომ ხალხის massa უფრო მეტი და მეტი იქნება და შესაძლებელია ამან დიდ მასობრივ პროტესტში გადაიზარდოს